საღამო მშვიდობისა. პარასკევია და გზამკვლევი თქვენთვის მუშაობს. მე ნაზი ქობულაძე ვარ. ბათუმის ბულვარი ის ადგილია, რომელსაც წელიწადის 4-ვე დროს ყველა ბათუმელი და ქალაქის სტუმარი აუცილებლად სტუმრობს. გზამკვლევში მის შესახებ ვისაუბრებთ დღეს პირველად. როგორ ხვდება ქალაქის მთავარი ბაღი საზღვაო საკურორტო სეზონს? რა სიახლეებს თავაზობს ვიზიტორებს და რა გამოწვევების წინაშე დგას ბულვარის ადმინისტრაცია? დირექტორი ლაშა მიქელაძე ისაუბრებს დღევანდელ გადაცემაში, მანამდე კი ვნახოთ რეპორტაჟი. ზღვისპირა ქალაქში ტურისტული სეზონის გახსნამდე რამდენიმე თვით ადრე არაერთ ვიზიტორს შეხვდებით. ტურისტების ძირითად ნაწილს ბათუმის ბულვარი მოსწონს. ვიზიტორებს აქ განსაკუთრებით მწვანე გარემო იზიდავთ. ისტორიულ ხეივანში ფოტოსესიას აწყობენ და სარეკრეაციო ზონაში სეირნობენ. გვიყვებიან, რომ დაბალი ტემპერატურის მიუხედავად დადიან სანაპიროზე და ზღვაშიც ბანაობენ. დილიდან ბათუმის ბულვარში ვსეირნობთ, ძალიან მოგწონს საქალაქო, განსაკუთრებით სიმწვანე. გავისეირნეთ სანაპიროზე, დაბალი ტემპერატურის მიუხედავად ზღვის წყალი თბილია. ვფიქრობთ, რომ ხშირად ვეწვიოთ ბათუმს, ძალიან ბევრი ფოტოები გადავიღეთ, რომელსაც მეგობრებს ვაჩვენებთ. ჩვენ ვნახეთ არქიტექტურას, მოგვეწონა ძველი ბათუმის ხედები. ძალიან მომწონს აქაურობა, განსაკუთრებით ზოოკუთხე. ბავშვებთან ერთად შეიძლება ძალიან ბევრი ფოტო გადავიღეთ. ჩვენ საღამოს მზის ჩასვლას ვაგვირდებით. ულამაზესია აქაურობა. ბათუმში ოჯახთან ერთად გასულ წელს ჩამოვედი და აქ ვაგრძელებ ცხოვრებას. ბათუმის ბულვარის განაშენიანება 1881 წელს დაიწყო. 2009 წლის ბოლოს ბულვარის ტერიტორია გაიზარდა და 7 კილომეტრს აღწევს. ბათუმში მცხოვრებლებს განსაკუთრებით ძველი ბულვარი იზიდავთ. ამბობენ, რომ ახალი ბულვარისგან განსხვავებით აქ მეტი ავთენტურობაა. ბათუმში მცხოვრებლები ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე ველობილიკის განახლების და სტიქიის შედეგად დაზიანებული სანაპიროს აღდგენის აუცილებლობაზე საუბრობენ. ასევე ამბობენ, რომ სარეკრეაციო ზონაში ხშირად ძაღლებს ალიკაპის გარეშე ასეირნებენ და აღნიშნული მიმართულებით კონტროლის გამკაცრება აუცილებელია. ვინც მოდის, ყველა ძაღლი მოყავს. არცაც არ აქვს პირი შეკრული, გამიგე? ბულვარის აი ეს ნაწილი მომწონს, სადაც მე დავიდივარ. კიდევ ის ბოლოში მოწონთ ეს რომ არის, მეკითხებია რომ სად არის ნახოთო და იქ მიდის ყველა, გამიგე? ნინო დაიგი რომ არის იქა და კიდევ ჩვენი ალფავიტი არის და რა ვიცი მე, კარგი ადგილია, კარგი დასასვენებელი არის. დამსვენებლებია სხვადასხვა ქვეყნებიდან, მაგალითად ირანიდან არის ბევრი, თურქეთიდან არის. მე შემიძლია მათენაზე თურქული ვიცი ლაპარაკი, შემიძლია. ძალიან კმაყოფილები არიან, რომ კარგი ბულვარი გაქვთ თუ კარგი ხალხი ხართ თუ გვაქვენ და ძალიან კმაყოფილი მიდიან ჩვენგან. მერი საქალაქო ინფრასტრუქტურის და კეთილმოწყობის სამართველოში განმარტავენ, რომ შტორმის შედეგად დაზიანებულ მონაკვეთზე ინფრასტრუქტურული სამუშაოები მიმდინარეობს და ტურისტული სეზონის გახსნამდე დასრულდება. სამუშაოებს შპს გზა ახორციელებს. პროექტის ფარგლებში ზღვისპირა პარკის ტერიტორიაზე ასევე განხორციელდება პრომინადისა და ველობილიკის სარეაბილიტაციო სამუშაოები. მოეწყობა ზღვაზე ჩასასვლელი ადაპტირებული პანდუსები. სამუშაოებისთვის 15 მილიონ 600 000 ლარი იხარჯება. ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ პროექტი 10 ივნისს უნდა დაასრულოს. გასულ წელს მოსულმა შტორმმა გამოიწვია დაზიანება როგორც პრომინადის ნაწილში, ასევე ველობილიკების ნაწილში და არსებული ინფრასტრუქტურა მოშალა, ასე ვთქვათ, შემდგომ ჩვენს მიერ მოხდა უკვე სალიკვიდაციო ღონისძიების წერილებში საპროექტო სახელმწიფო დოკუმენტაციის შესყიდვა. საქალაქო ინფრასტრუქტურის და კეთილმოწყობის სამართლოს დაკვეთით ჩპს გზა ახორციელებს აღნიშნულ სამუშაოებს, რომელიც ეხება ახალ ბულვარის ტერიტორიაზე დაახლოებით 1 კილომეტრ სიგრძის მონაკვეთზე სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოებს. იქნება ასევე რამდენიმე ლოკაციაზე სანაპირო ზოლზე ჩასასვლელი სპეციალური კიბეები და პანდუსები ადაპტირებული, მოწყობილი. პროექტის ღირებულება შედგება 15 მილიონ 600 000 ლარს და დასრულების სადაც განსაზღვრული არის მიმდინარე წლის 10 ივნისს. და პროექტო გადაწყვეტა, რომელიც ახლა იქ ხორციელდება ადგილზე ობიექტზე, უზრუნველი იყოს იმას, რომ სამომავლო წლებში მინიმუმ 50 წლიან საგარანტო პერიოდით ვერ დაზიანდება შტორმით ვერც ველობილიკი, არც თქვათ ის პრომინადის ნაწილი და არც შესაბამისად საპლაჟო ინფრასტრუქტურა. სტიქიის შედეგად დაზიანებული საპლაჟო ინფრასტრუქტურის პარალელურად ბათუმის ძველ და ახალ ბულვარში ინფრასტრუქტურული პროექტები მიმდინარეობს.
ზაფხული სეზონამდე უნდა დასრულდეს ახალ ბულვარში სკეით პარკის მოწყობის სამუშაოები, ასევე მაისში უნდა დასრულდეს ბულვარის სრულ პერიმეტრზე ახალი ველობილიკის მოწყობა. Параллелურად გრძელდება რამდენიმე ლოკაციაზე ტრენაჟორების მონტაჟი, რაც შეეხება მწვანე ნარგავებს. Ბულვარის გამწვანების სამსახურში განმარტავენ, რომ ბულვარ შეემატა თემატური სკვერი, სადაც 2500 ახალი მცენარე დაირგო. Გვაქვს მნიშვნელოვანი პროექტი, ახალი ველებილიკის მოწყობის სამუშაოები, რომელიც მოეწყობა სრულ პერიმეტრზე, ალიდან ინდომნა დაწყებული ამფითეატრის ჩათვლით, დაახლოებით ეს არის 6000 გრძივი მეტრი. ამ დროისათვის მონოლითური კინაბეტონის სამუშაოები მოწყობილია 600 გრძივ მეტრზე. ველობილიკის სამუშაოები დასრულდება ზაფხულის სეზონამდე, დაახლოებით მაისის თვეში, შესაძლებელია უფრო ადრე. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის სავარჯიშო მოედნის მოწყობის სამუშაოები. ორ ლოკაციაზე მიმდინარეობს ამ მომენტისათვის და დასრულების ფაზაზეა. ფაქტობრივად პირველ ლოკაციაზე, რომელიც განთავსებული არის კემპინსკის მიმდებარე ტერიტორიაზე, აღნიშნული სამუშაოები დასრულებულია. განთავსებულია 7 ერთეული ახალი ტიპის სხვადასხვა ვარჯიშის დანიშნულებისათვის ტრენაჟორები. შემატა თემატური სკვერი, რომელიც ერთ-ერთი ძალიან მიზიდულებისა და კარგი შეხვედრის ადგილი გახლავთ. დაახლოებით აქ დაირგო 2500 ახალი მცენარე, რომლის უშუალოდ მხოლოდ არის დანიშნულება არის დეკორატიული ტიპის და ამავდროულად ის აღნიშნული მცენარეები არიან განსაკუთრებული სილამაზით წარმოდგენილი და ერთ-ერთი მყუდრო და სასიამოვნო გარემო არის უშუალოდ ჩვენი ვიზიტორებისათვის. 2024 წელს ბულვარში 12 მილიონი ლარის ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება. დაგეგმილია დაახლოებით 25 პროექტის დასრულება. სკეით პარკის სახელშეკრულებო ღირებულება 3 მილიონ ლარს შეადგენს, ხოლო ველობილიკის განახლებისთვის 2 მილიონია გაწერილი. დავბრუნდით ეთერში და როგორც უკვე გითხარით, ბულვარის დირექტორი ლაშა მიქელაძეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მოესალმებით ქვენს მაყურებელს. მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისათვის. ბატონ ლაშა, მე შესავალ სიტყვაში წაღნიშნე, რომ 4-ვე სეზონზე აქტუალურია ბათუმის ბულვარი. მნახველებისთვის, ვიზიტორებისთვის და ჩვენთვისაც ადგილობრივებისთვის. თუმცა მაინც დაგისვამთ ამ კითხვას. დღევანდელი ამიდის გამორიცხვით უკვე დათბა ქალაქში შეინიშნება თუ არა ვიზიტორების სიმრავლე ბათუმის ბულვარში და გადავალთ უკვე კონკრეტულ პროექტებს. სანამ უშუალოდ ესე ვთქვათ მიმდინარე სამუშაოებზე, ტურისტების რაოდენობაზე და ასე შემდეგ სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებს შევეხებით, მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა ბათუმის ბულვარის მნიშვნელობასა და იდენტობას ჩვენი ქალაქის, რეგიონისა და ქვეყნისთვის. ბათუმის ბულვარი უნიკალური რეკრეაციული პარკია თავისი ისტორიით, განაშენიანებით, გეოგრაფიული მდებარეობით, ფლორის სახეობრივი მრავალფეროვნებითა და რიცხოვნობით. ამავდროულად მინდა აღვნიშნო, რომ ბათუმის ბულვარი გახლავთ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომელსაც 2022 წლის აგვისტოდან განაშენიანების გენერალური გეგმა აქვს, რომელიც ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიერ არის დამტკიცებული. რატო შევეხე ამ საკითხს? ეს გეგმა არის ჩვენი სახელმძღვანელო დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ვახორციელებთ ყველა პროექტს და ამ გეგმის მიხედვით გვქმავთ ყველა ინფრასტრუქტურულ პროექტს. რაც შეეხება ტურისტების რაოდენობას, არ ახალია ის ფაქტი, რომ ბათუმის ბულვარი გახლავთ ყველაზე ვიზიტირებადი ტურისტული ლოკაცია. შესაბამისად, ტურისტების რაოდენობას არ უჩივით წელწადის არცერთ სეზონზე, მაგრამ ყველაზე დატვირთული, რა თქმა უნდა, ზაფხულის სეზონია და ჩვენ შესაბამისად ბათუმის ბულვარის გუნდი განსაკუთრებულად ემზადებით ტურისტული სეზონისთვის. ბიუჯეტს რომ შევეხოთ, გაზრდილია ბათუმის ბულვარის ბიუჯეტი. ვისაუბროთ ძირითადად რა მიმართულებებით გადაანაწილეთ, რამდენია 2024 წლის ბიუჯეტი და შემდეგ უკვე სიუჟეტში გახმოვანებულ სხვადასხვა სიახლეზე ვისაუბრებთ, საკმაოდ საინტერესო სიახლეებით ხვდებით წელს საზღვაო სეზონს. მოგახსენებთ, გასულ წელთან შედარებით მიმდინარე წლის ბიუჯეტი გაზრდილია. ბიუჯეტი ბათუმის ბულვარის საერთო ბიუჯეტი შეადგენს 18 მილიონამდე ლარს. ძირითადი პრიორიტეტები არის როგორც გამწვანების, ასევე ინფრასტრუქტურის განახლების მიმართულებით, ასე ვთქვათ, სამუშაოები. გვაქვს ჩვენი მთავარი პრიორიტეტი მიმდინარე წელს გახლავთ საპლიაჟე ინფრასტრუქტურის განახლება.
ამიმართულებით არაერთი სიახლე გვაქვს. აღნიშნული ღონისძიებები გულისხმობს პლიაჟზე ახალი ინვენტარის განთავსებას. კერძოდ, ეს გახლავთ ახალი გასახდელები, საშხაპეები, სასმელი წყლის შადრევნები, სხვაზე გადასასვლელი საფეხმავლო ბილიკები. ამავდროულად პრომენადის ნაწილში განვათავსეთ ახალი სანაგვეუბნები, მოხდა განათების სისტემის რეაბილიტაცია, გულისხმობ ტერა განათებას, მიწის განათებას და ამავდროულად ცოკო განათებას. რაც შეეხება სხვა მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ პროექტებს, კიდევ ერთხელ მეორდები, ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი გვაქვს. ერთი გამოვყო პირველ რიგში სკეით პარკის პროექტს, რომელიც ახალ ბულვარში ხორციელდება. პროექტი უნიკალურია მიმართულებით, რომ მსგავსი ტიპის, ასე ვთქვათ, ნაგებობა ჩვენი ქვეყნის მასშტაბით და შეიძლება ითქვას, რომ კავკასიის რეგიონში არ გვაქვს, რამე თუ უშუალოდ პროექტირებაში ჩართული ყავდა ჩვენ მსოფლიო სკეიტბორდის ფედერაცია, მათი რეკომენდაციები გავითვალისწინეთ. ამავე ორგანიზაციის მიერ ხორციელდება მონიტორინგი სამშენებლო სამუშაოებზე. რა ეტაპზეა ახლა სამშენებლო სამუშაოები და უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, მაყურებლისთვის რა ტერიტორიაზე იქნება დაახლოებით და როდის ელოდებით რომ დასრულდება და უკვე შევა ექსპლუატაციაში? სკეით პარკის ლოკაცია გახლავთ ახალი ბულვარი. საერთო ფარდი საპროექტო ტერიტორიის შეადგენს 4500 კვადრატულ მეტრს. აქ ხვდებით როგორც ფამთრეკის ელემენტებს, ასევე სკეით პარკის ელემენტებს. სამუშაოების 95% უკვე დასრულებულია. საერთო დასრულებას გეგმავთ, ანუ მიმდინარე წლის მაისის პირველ ნახევარში. უნიკალურობა აღნიშნე ზემოთ და გავაგრძელებ ამ თემას. უნიკალურობა, მთავარი უნიკალურობა მდგომარეობს იმაში, რომ სამუშაოების დასრულების შემდეგ სოფლიო სკეიტბორდის ფედერაციის მიერ მოგვენიჭება შესაბამისი ლიცენზია, სერტიფიკატი, რაც მოგვცემს საშუალებას ბათუმში, კერძოდ ახალ ბულვარში, ჩავატაროთ როგორც ადგილობრივი დონის, ასევე მსოფლიო დონის ჩემპიონატები სკეიტპარკში. და როგორც ჩანს, მიმდინარე წელსაც უნდა ველოდოთ ჯილდოებს ტურისტული მიმართულებით ჩვენი ქალაქი. ველობილიკთან დაკავშირებით უნდა კითხოთ, ბატონ ლაშა. კითხვის ნიშნებიც არსებობდა, საზოგადოებამს ჯელობდა ფერებთან დაკავშირებით, რატომ ხდება ეს განახლება, იყო თუ არა საჭირო ფერის შეცვლა და ასე შემდეგ. ამაზე რომ მოგვიყვეთ უფრო მეტი. თქვენ დასაწყისშივე აღნიშნეთ, რომ განაშენიანების გენერალურ გეგმას მიყვებით და ცხადია მის ინსტრუქტაჟსაც ალბათ იცავთ. მოგახსენებთ ჩვენი ველომოყვარულებისგან და არამარტო ველომოყვარულებისგან, ვიზიტორებისგან, ჩვენი თანამოქალაქეებისგან არაერთხელ ქონია შენიშვნა ამოტიზირებულ ველობილიკთან დაკავშირებით. პრაქტიკულად ეს ყველაფერი რეალობა იყო. 6-5 ხაფილები, რომელიც იყო განლაგებული ველობილიკზე, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ დისკომფორტს უქმნიდა ჩვენს ველომოყვარულებს. ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გაგვეხორციელებინა ეს პროექტი. პროექტის ფარგლებში მოხდება დაზიანებული 6-5 ხაფილების სრული დემონტაჟი და მის ნაცვლად მოეწყობა თანამედროვე სტანდარტის ალმირებული კინაბეტონი, რომლის შემდგომაც მოხდება მისი შეღებვა. სამუშაოების მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე მოუჩით, დაახლოებით საუბარია 40%-ამდე. სამუშაოების სრულ დასრულებას გეგმავთ ტურისტული სეზონის დაწყებამდე, ეს არის დაახლოებით მაისის თვის მეორე ნახევარში. აუცილებლად უნდა კითხოთ ადაპტირებულ ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით. ჩვენ რამდენიმე წლის წინ ნახეთ ადაპტირებული მისასვლელები პლაჟთან, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო მოწყვლადი ჯგუფებისთვის. ამ მიმართულებით თუ გაქვთ სიახლეები და რამდენად იცავთ, როცა უკვე ამ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს ახორციელებთ, ამ რეგულაციებს ადაპტირებასთან დაკავშირებით? როგორც ხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები, ასევე საპლიაჟე ინფრასტრუქტურაც მნიშვნელოვანი ნაწილი ადაპტირებულია შუშულ პირებზე. ამ შემთხვევაში პლიაჟის ნაწილში ჩვენ მიმდინარე წელსაც გვექნება სამი ლოკაცია, მოხდება სამივე ლოკაციის განახლება, განთავსდება სრულიად ახალი გასახლებები და საშხაპეები, რომლებიც სრულად ადაპტირებული იქნება შუშულ პირებზე. ამავდროულად აღნიშნე გვექნება განახლებული ხის საფეხმავლო ბილიკები ზღვაზე გადასასვლელი. თემატურ სკვერთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, დამატებითი სივრცეები შეიქმნა ბულვარში თემატური სკვერების სახით. იდეაზე რომ მოგვიყვეთ და ასევე იმაზე, რატომ გაჩნდა ეს სივრცეები, როგორ შეირჩა უფრო სწორად რომ დავსვაკითხო. წლების განმავლობაში ძველ ბულვარში არაერთი საინტერესო თემატური სკვერი შეგვემატა, ერთ-ერთი მათგანი მიმდინარე წელს დასრულდა, ეს გახლავთ კოლონადების მიმდებარე ტერიტორია. საკმაოდ საინტერესო ვიზუალით, ტერიტორიაზე სრულად განახლდა საბაღე ინფრასტრუქტურა, მოეწყო საფეხმავლო ბილიკები, განათების სისტემები, რეაბილიტაცია ჩაუტარდა იქ არსებულ ქანდაკებებს.
და შეიძლება ითქვას, რომ ახალი მიზიდულობის ცენტრი გაჩნდა ძველ ბულვარში. ამას იმიტომ ვამბობ, ეს ხმამაღლა, იმიტომ არაერთი პოზიტიური მესეჯი მივიღეთ ამ სკვერთან დაკავშირებით. გვაქვს არაერთი მიმდინარე თუ დასრულებული პროექტი, მოსასვენებელი სივრცეები, მწვანე, ასე ვთქვათ, მწვანე ნაწილში, ეს გახლავთ იაპონურ ბაღში მოსასვენებელი სივრცე, რომელიც მიმდინარე წელს დავასრულეთ. საერთო ჯამში გამწვანების მიმართულებით გვაქვს არაერთი საინტერესო ღონისძიება, რაც გულისხმობს დაახლოებით წლის განმავლობაში 5000-მდე მრავალწლოვანი სცენარის დარგვას და 200000-მდე ერთწლოვანი სცენარის დარგვას. ასე ინოვაცია გვექნება ახალ ბულვარში სეზონისთვის ზეთისხილის ხეივანი, რომლის ქოთნებიც, ასე ვთქვათ, და სცენარებიც უკვე შესყიდული გვაქვს, შესყიდვის პროცედურას პრაქტიკულად მოუჩით და მიმდინარეთვის ბოლოს უკვე განვათავსებთ ტერიტორიას. ბატონო ლაშა, ერთ-ერთ ყველაზე დატვირთულ ლოკაციაზე უნდა კითხოთ, საბავშვო კუთხეები. გონია რომ არ შეიძლება მე ჩვენება სუბიექტურად ყველაზე დატვირთული სწორედ ეს სივრცეებია. ამ მიმართულებით რა სამუშაოების გატარებას აპირებთ? გეგმავთ თუ არა სამომავლოდ თუნდაც მსგავსი სივრცეების გამრავლებას ბათუმის ბულვარში? ამ მიმართულებით საკმაოდ ასე ვთქვათ, წინ სხვა გვაქვს, მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით. პირველ რიგში გავაახლეთ ყველაზე დატვირთული ლოკაცია, ეს გახლავთ ძველი ბულვარის ნაწილში არსებული საბავშვო კუთხე, სადაც განვათავსეთ 20-მდე ახალი საბავშვო ატრაქცია. ამავდროულად რიგი მათგანი არის ადაპტირებული შუშუმ პირებზე, მოხდა მოედნის სრული რეაბილიტაცია, დაემატა კიდევ ერთი ახალი სივრცე. რაც შეეხება საომავლო ღონისძიებებს, გვაქვს გათვალისწინებული ახალ ბულვარში დამატებით ახალი საბავშვო კუთხის მოწყობა, ხოლო ახალ ბულვარში ეს უკვე აკვაპარკის შემდეგ ტერიტორიაზე მაქვს საუბარი, აქ უკვე მოხდება არსებული საბავშვო კუთხის განახლება. ხემცენარეებთან დაკავშირებით რეპორტაჟშიც იყო საუბარი, თუმცა ამ მიმართულებითაც გარკვეული ხარჯი გაქვთ გაწეული ბათუმის ბულვარს. რა მდგომარეობა ამ ეტაპზე და ასევე ზოოკუთხესთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, რა მდგომარეობა, რამდენად უმკლავდება ბულვარი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მართლა საოცარი სანახაობა გადაცემის დაწყებამდე ჩვენ ამაზე საუბრობდით. აი ესე ქალაქის შუაგულში შეიძლება ითქვას უფასოდ ყველა ვიზიტორს შეუძლია რომ ნახოს ფრინველები და დათკბეს ამ ყველაფრით. ნამდვილად გეთანხმებით, ულამაზეს ზოოკუთხე გვაქვს, ამ მიმართულებითაც მუშაობთ, ფიქრობთ ასე ვთქვათ, სახეობრივ გამრავლებას ზოოკუთხეში. გვაქვს გამოყოფილი ბიუჯეტის შესაბამისი თანხები და აღნიშნული ღონისძიებები განხორციელდება მიმდინარე წლის მესამე კვარტალში უკვე, რიგი ობიექტური მიზეზების გამო, სპეციფიკიდან გამომდინარე. ბატონო ლაშა, ჩვენ ვახსენეთ ველობილიკები და აუცილებლად უნდა შევეხოთ სავაჭრო ობიექტებს. თითქმის ყოველ კვირაულად რამდენიმე წელია ჩვენ ვაკურდებით მერის შესაბამისი სამსახურები, როგორ ებრძვის ამ ეგრეთ წოდებულ უსახურ შენობებს. ამ მიმართულებით რამდენად დარეგულირდა სიტუაცია? რამდენიმე კვირის წინ ასევე მეწარმეების პროტესტიც იყო აჭარის მთავრობასთან მიმართებაში, რომ ისინი გარკვეულ შეღავათებს ითხოვდნენ ბათუმის ბულვარში. რამდენად ახერხებთ რეგულაციების ჩარჩოში მოაქციოთ ეს ყველაფერი, ისე რომ სანახაობრივადაც ნორმალური იყოს, არც ვიზიტორი გააღიზიანოს და ადამიანების ინტერესებიც იყოს დაცული? ანუ პლიაჟის ნაწილში ყოველ შემთხვევაში ჩვენ საკმაოდ მნიშვნელოვანი ღონისძიებები ჩავატარეთ. წლის დასაწყისში დემონტაჟი გაუკეთეთ რამოდენიმე უსახურ შენობას. სამართლებრივი პროცესები ამ ეტაპზეც მიმდინარეობს. გვაქვს არაერთი სანქცია განხორციელებული, ასე ვთქვათ, მეიჯარეების მიმართ, ვინც ხელშეკრულების პირობებს არღვევენ. რაც შეეხება საომავლო გეგმებს, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ასე ვთქვათ, ის ჩარჩოები დავიცვათ განაშენების გეგმის ნაწილში, რა თქმა უნდა, ჩვენი სახელმძღვანელო დოკუმენტთან მიმართებაში, მაგრამ ეს ყველაფერი არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, გრძელვადიანი და სამართლებრივადაც, ასე ვთქვათ, დატვირთული პროცესი, რომელსაც საკმაოდ დიდი დრო დაჭირდება, რომ სრულად მოწესრიგდეს არსებული ინფრასტრუქტურა. რამდენიმე წლის წინ საკმაოდ დიდი ვნებათაღელვა მოყვა ასევე სხვადასხვა სახის ტრანსპორტის მოძრაობის შეზღუდვებს ბათუმის ბულვარში. გემახსოვრებათ, მაშინ თქვენ არ იყავით ბულვარის ხელმძღვანელი, მაგრამ გარკვეული პრობლემები ამ ყველაფერს მოყვებოდა. რამდენად იცავენ ახლა ამ რეგულაციებს? ამ მიმართულებით ხომ არ შექმნილა პრობლემები და ხომ არ იგეგმება ასევე სხვა დამატებითი შეზღუდვები? მოგეხსენებათ, ბათუმის ბულვარი არის ღია სივრცე, ამიტომ ტრანსპორტის გადაადგილების არაერთი, ასე ვთქვათ, პრეცედენტი გვაქვს. მაქსიმალურად ვეცდებით, რომ აღვკვეთოთ ეს ყველაფერი. გვაქვს არაერთი სანქცია და ჯარიმა გამოწერილი და მიმართულებით შესაბამისი სამსახურები მუშაობენ. გვაქვს შესაბამის დასაშვები ზონები, ანუ ტრანსპორტის გადაადგილებასთან მიმართებაში.
Bulvaris Mocok or Shadrevan is programmed audio system is Ganahleba of Toby, Jacicha de Pulia, which area also in Toshi, Twins Mermots of the Bull, Twenty Samsa Horseman Mots of the Bull Informatia, Rommel, Congratul Shadron of the Saubari, Dara Harjabigasia, Mimatulabit Bulvarma, two quiet Hadia, Gatarabulas. Towery, so called Central Bushasulas, Dakar Sebul Shadrin, Bromelis, so called Towery, Miss Dubovic Centria, Mimartulabit, Chenukwegawahlet, Stereo Systema, Moetsko, Sulia Tanamedro, Standard Evis Gahmonevis Systema, Amadrolat, Gasuts, Strengawahlet, Shadrin's Musical Repertoire, the Arnish Nulonizeba, Dinarets, Satsquidos, Asero Moklois Mowashi, the Knebaganah level repertoire, Shadrinis. ჩვენ ასევე გადაცემის დაწყებამდე საუბრობდით ახალი ბულვარის გამოცოცხლებაზე. თქვენ უკვე ისაუბრეთ სკეიდაროლერ პარკზე, რომელიც თავის თავში მოიცავს უკვე გაცოცხლებას ახალი ბულვარისას და იქ ადამიანების მიზიდულობის კიდევ ერთი წერტილის გაჩენას. თუმცა მინდა გითხოთ ნაპირ გამაგრებით სამუშაოებთან დაკავშირებით რა ვითარებაა, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას მოსახლეობის ნაწილი შესაძლოა ამ მიმართულების გამო თავს იკავებდეს და ძველ ბულვარზე იყოს უფრო მეტი დატვირთვა. ტურისტების სიმრავლე ახალ ბულვარში ძალიან მაღალია, მინდა გითხრათ, რაც შეეხება ნაპირ გამაგრებით სამუშაოებს, აღნიშნულ სამუშაოებს ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის მერი შესაბამისი სამსახური ახორციელებს, კეთილმოწყობის სამმართველო. Სამუშაოები დასრულდება ტურისტული სეზონის დაწყებამდე, აქტიურად მიმდინარეობს, მინდა გითხრათ, ეს სამუშაოები. Ამ სამუშაოების პარალელურად ჩვენს მიერ მოხდება აქ არსებული დაზიანებული ველობილიკის განახლება და საერთო ჯამში აღნიშნულ ლოკაციას დაემატება კიდევ ერთი ახალი სავარჯიშო კუთხე და ჯამში შეიქმნება ახალი განახლებული სივრცე, რომელიც დამჯერეთ ახალ სიცოცხლეს შესწეს ახალ ბულვარს. But also, that's a rule is kind of how it did mean that it had Bulwaris popularizes me more to a bit got also Musha Obza, 20 Samsa Huris Mermots of the Bull Informatia, so it's a rare Sarta Shores of Samus Nero Conference, if she monitored Lobas Rebulops, but whom is Bulwari, Zeranes Avusher, she says, well, a hal jildo, that's also Ami Martulabit, Elo de Bachoni Kalaki, that was rule. Უბრალოდ შევეხები ახალ ბულვარს ძალიან ისე ჩამჩა სავარჯიშო კუთხეებზე და მოუბრუნდი ამ საკითხს. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ასე ჯანსაღი ცხოვრების წესის ხელ შეწყობა ამ მიმართულებით. Უკვე მოუჩით ორი ერთეული სავარჯიშო კუთხის მოწყობას, ერთი გახლავთ ძველ ბულვარში კემპინსკის მიმდებარე ტერიტორიაზე, ხოლო მეორე ახალ ბულვარში სკეიტპარკის მიმდებარე ტერიტორიაზე. Ანუ აღნიშნული პროექტის ფარგლებში მოეწყო თანამედროვე ვიზუალის ასე ვთქვათ სავარჯიშო კუთხე, სადაც განლაგდა უმაღლესი დონის და სტანდარტის ტრენაჟორები, რომელთა ნაწილი ადაპტირებულია შუშიმ პირებზე. Მსგავს ღონისძიებას ვაპირებ მიმდინარე წელსაც, როგორც ზემოთ აღნიშნე, აკვაპარკის მიმდებარე ტერიტორიაზე კობალაძის ქუჩის გასწვრივ მოეწყობა დამატებით ახალი სავარჯიშო კუთხე, სადაც განთავსდება უმაღლესი ხარისხის ტრენაჟორები. Რაც შეეხება ღონისძიებას ჩვენ გასულ წელს და ზოგადად ბათუმის ბულვარი მინდა გითხრათ, რომ სტუმრობს არაერთ მნიშვნელოვან ღონისძიებას, მაგრამ აქამდე არ ყოფილა არასდროს უშუალოდ ღონისძიება და დღესასწაული, რომელიც ბათუმის ბულვარს დაუკავშირდებოდა. Ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ყოველწლიურად ჩავატაროთ ბათუმის ფესტივალი, ბათუმის ბულვარის ფესტივალი, და რაც თავის მხრივ მოიცავს საერთაშორისო კონფერენციას, ყავდა გასულ წელს საკმაოდ წარმატებული იყო, ყავდა არაერთი უცხოელი დელეგატი, მიმდინარე აღნიშნული ღონისძიება მიმდინარე წელსაც გვაქვს დაგეგმილი. აღნიშნული ღონისძიება გამართება ნოემბრის თვეში, იქნება საერთაშორისო კონფერენცია, იქნება ტრენინგები და საკმაოდ ასე ვთქვათ დატვირთული შეხვედრა გვექნება. ბატონო, შეიძლება ერთსაც კითხავთ და დავასრულებ, თქვენ სავარჯიშო მოედნები ახსენეთ და ვანდალიზმის მიმართულებით რა მდგომარეობაა ბათუმის ბულვარში? იმიტომ რომ სხვადასხვა სამსახური მოგმართავს ხოლმე მოსახლეობის მიმართ განცხადების გაკეთების სურვილით და ასე შემდეგ და ჩვენს ქალაქში სამწუხაროდ არაერთი ფაქტია მიმართულებით, რამდენად უმკლავდება ბათუმის ბულვარის ადმინისტრაცია და შესაბამისი სამსახურები იმას, რომ აღკვეთილი იყოს ან მინიმუმამდე დაყვანილი იყოს, რამდენად ხშირად გიწევთ თქვენ სარეაბილიტაციო სამუშაოები თუნდაც სავარჯიშო მოედნების? Სამწუხაროდ ვანდალიზმის ფაქტები გვაქვს ყოველდღიურად, ეს შეეხება არსებულ საბაღე ინფრასტრუქტურას, საპლიაჟე ინფრასტრუქტურას, ყოველდღიურად გვიწევს ამ ყველაფერთან შეეხება, გვიწევს სანქციების გატარებაც, მაგრამ საერთო ჯამში ვისარგებლებ შემთხვევით და მოუწოდებ ყველა ვიზიტორს, ვინც ბათუმის ბულვარს ეწვევა, განსაკუთრებული სიფრთხილით მოეკიდოს
ჩვენს წვანე საფარს, ინფრასტრუქტურას, ის რაც ალამაზებს ბათუმის ბულვარს. Და გავუფრთხილდეთ ერთმანეთის შრომას. Მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ლაშა მიქელაძე, ბათუმის ბულვარის დირექტორი იყო, გზამკვლევის სტუმარი. Ჩვენ ერთმანეთს მომდევნო პარასკევს შევხვდებით. ნახვამდის.